Stop COVID-19 საქართველო. Სწორედ ამ სახელით სოციალურ ქსელში სულ რაღაც 3 დღეა გამოჩნდა ჯგუფი, რომელიც უკვე 6000-ზე მეტ Facebook მომხმარებელს აერთიანებს. Მიზანს გავრცელებული ინფორმაციის საზოგადოებამდე მიტანა წარმოადგენს. ჯგუფის შექმნის იდეა კი ჟურნალისტ მერსი სულხანიშვილს ეკუთვნის. მისი თქმით, მნიშვნელოვანია თითოეულმა ადამიანმა თავისი წილი პასუხისმგებლობა გაიაზროს და ამით სახელმწიფო სტრუქტურებს გვერდში დაუდგეს. Თავად კი სახლიდან 4 მთავარი ნივთის გარეშე არ გამოდის. Პირბადე, ხელთათმანები, სათვალე და ანტიბაქტერიული ხსნარი ყოველთვის თან აქვს. Ზოგადად სოციალური მედია ძალიან დიდ როლს თამაშობს და ვფიქრობ, რომ ამითი თითოეული გაზიარებული პოსტიც კი მნიშვნელოვანია და ეს ბევრი ადამიანები ერთად შევძლებთ ჩვენ ადამიანების საზოგადოება დაუდგეთ უკვე სახელმწიფოს გვერდით იმაში, რომ მათი რეკომენდაციები ყველამ ერთად გავითვალისწინოთ. ჯგუფში ერთიანდებიან ის ადამიანები, რომლებიც ევროპის სხვადასხვა ქალაქში კარანტინში იმყოფებიან. Არიან ისეთებიც, რომლებსაც დღეისათვის დეფიციტური ჰიგიენური საშუალებები აქვთ და სხვებს უზიარებენ. ჯგუფი ერთგვარი მამოტივირებელიც კია. ადამიანები ერთმანეთს გვერდში დაუდგნენ და ასეთი მასშტაბური პრობლემის წინაშე ძლიერები იყვნენ. ჩვენ ჯგუფი გამოირჩევა იმითი, რომ ჩვენ ყველა ერთად ვცდილობთ ამ პრობლემას გაუმკლავდეთ და საზოგადოებას უფრო მეტად მივაწვდინოთ ხმა. ჩინეთიდან, კერძოდ კი უჰანიდან წამოსულმა ახალმა რესპირატორულმა ვირუსმა მსოფლიოში ცხოვრების რიტმი შეცვალა. კორონავირუსი ყველაზე ხშირად გამოყენებული საძიებო სიტყვაც კი გახდა. ვირუსის შესახებ ჯერ კიდევ არ არის ბევრი რამ ცნობილი, თუმცა ვიმედოვნოთ, რომ მსოფლიო ამ პრობლემას მალე დაამარცხებს.